პროგრამაშია ღმერთი ჯული წინასწარში და კიდევ ერთი უსაყვარლეს კაცი კოლორიტური პიროვნება წლების მანძილზე ზუგდიდში ენგურში ხელმძღვანელ თანამდებობა ნამუშევარი დიდებული ინტელიგენტი წვრილი უმორის პატრონი ბატონი ოთარ ჭითანავა მინდა მოვიბრუნო აკეთი მიიღო შენ გამოძიანი და შენ დიდი მადლობა რომ მონაწილეობდა და მოგვიგდი დავალი ვარო ოთარ დავდანი მასპინძელი ხარ და გეკითხის ესე ატებადებია ა ასიამდევია იგი მე ისეთ გაუგებრობაში მოვხდი დღეს რომ მე მგონი ტარას შევჩონკარ არის იქ ბარაზის ხებზე რო არის არა ტარასი მე გაუგებრობა შეიძლება სადაც ოთარია იგი უმორია როგორი ადრევა მაგრამ თქვენი ხათრით კახელების მოგენახათ აბა როგორ ბატონი დასოს იმიტომ რომ სამეგრელო და კახეთი საუკუნეებიდან მაგრამ ურთიერთობა ქონდა ისე შემოვთან ახლა წეღან მე რენგური ვახსენე და ნუ შენი მასმინდლობა ხო შენ საქვეყნო ცნობილია და ივერია წელს არაც დედა ხო ახლა შენ და ბუზი ამეთანი ახლო მეგობრები ვიყავ და ყველა ჩვენთანგანი ხო და არ ჩავარდილ არც ერთი წელი ჩვენ არ ჩავსულიყავით საქართველოს კონცერტებს ვატარებდით და ნებავს ენგურძე ნებავს უდიშ ნებისმიერ აივე სამეგრელოში არ ჩავეტარები და კონცერტები და ძალიან ხშირად ორგანიზატორი იყო სწორედ ბატონო დიდი ღვაწლი მიგიწვით და ძალიან უყვარდით ენგურესის მრავალ ათასიან კოლექტივს ახლები და მეგრელები სამამულო ომშიც ერთად იბრძოდით ბატონო ხო და კურსკის ბრძოლა ხო იცით კურსკე დუგა და იმაში ზიან სანგარში მეგრელი და კახელი კახელი გადაწოლილია და ავტომატით და მიდის ბრძოლა მეგრელი ზევიდან სრო ამოდიო კაცო ზევით. ხო იცი დასანახად ვერ ვიტან მაგათო. ახლა ისი ფოკევით როშა რო გადმოა. ა მეგრელი არის დაზვერვაში. შენ საერთოდ დაზვერვაში მაგრები ვარ ჩვენ. მეგრელები. ო და ყოველ დღე მოა გერმანიის დროშა კაც. კაცავა მოიწავს გერმანიის დროშას და როგორ ახერხებოდა ძმა მყავს იქითო. ოდა ოდა პარტერი მიდის მაგათ დაიექსო და აი უნდა მოყვე აუცილებლად უნდა მოყვე გრამიტონ პარაცხელია როგორ დაბადიჟე აი შენ როგორ გამკაშირის დივანიღავს ბატონი გრამიტონი ზუგდიდის ქალაქომის დივნად დანიშნეს 30 წელი არ მოწვეტილი იყო ზუგდიდის ქუთაისში ძალიან ენერგიული კაცი მართლა კარგი პარტიული მუშაკი და დანიშნეს და მესამე დღეს კონდა კომკავშირის ისა ახლა კომკავშირის ენება შეიძლება პარლამენტმა მიიღო დადგენილება რომ ნუ გეშინია უსერებელია რა ეს ბატონი გრამიტონი არავის არ იცნობს აქტივს და მე მიმყავს ეს თომა როგორც ის ხო იცი სიტყვაში სურველებს შეუძლია ჩაეწერონ კამათში ჩაეწერონ და სიტყვა ეძლევა ამხანაგ ბრეჟნევს შემკონდი და ბატონა გრამიტონა ამხედა ქალაქის მეხუთე საშუალო სკოლის პარტორგანიზაციის დივანს იყო ესეთი მოემზადება ამხანაგი მიკოიანი მეთქი და დაბჯეკი გამოვიდა ეს ბრეჟნევი იყო ესეთი კარგად ბარა ნამდვილი არა ე მომამზადე ვასი ამოვდებ მეთქი ახალ დივანს ხო და გამოვიდა ამბავი და კარგად გამოვიდა და სიტყვა ეძლევა ამხანა განასტას მიკოიანს ანასტასია ამან ამხედა გრამიტონმა და ენგურჰესი მშენებლობის კლდეზე ცოცავთა ბრიგადის ბრიგადის და მოემზადება ამხანაგი ბერიანი ბერია იყო მილიციის მოადგილე პარდოგენ დივანი და გრამიტონმა ამხედა და ახლა კაგანოვიჩი არ გამოიყვანო სტალინის მიაყოლია არის თემები აქვს არა სტალინზე გენიალურია ჩემი ძმა იცი თქვენ ჩემი მეგობარი ახლა თბილისში ერთ სახლში ვცხოვრობ ერთ ბადიაში ევგენი ჯუღაშვილი შვილიშვილი და ეს პირველად ჩამოვიდა ზუგდიდში დავძვაკაცდი ჩვენ და ამას ორი ბიჭი ყავდა პესო და იაშა ამ შენიას და მე ორი გოგო პატარები იყვნენ და ერთმა ამას უნდაო ქართველი რძალიო გესმის და ეს ანტიდიკო ანტელავა მოვიდა ჩემთან სერიოზულად გამიხმო და
ისო ევგენიო სერიოზულად ფიქრობ სამსაკითხზეო და მე ვუთხარი გადაეცი ევგენის მეტი მაგ საპოჟნიკის შულთაშულს არ გავატანო შენი კალამურების ხელ საქართველოსია გავრცელებული ყველა კი არის ის შენი გამოუშვა ბატონო ჯემალ გამოუშვა ბრძანება ჯუმბერ პატიაშვილმა რომ არც ერთი ადამიანი ვინც მე გამოვიძახება რა შეკრებაზე რაიკომის პირველი მდივნები და აღმასკომის თავმჯდომარეები საქართველოს მასშტაბით არ დავინახო როგორც მანქანი და 24-ები და შავი 24-ებით გადატენილი რო არისო ყველა ჩამოვა მატარებლი მართლა ძალიან სერიოზული ბრძანება იყო გასა ეს ბრძანება აი მეორე დილით უნდა შეიკრიბონ აი ქაჯედის ციხესობეთ ძახით იმ იქ და ახლა გააგზავნებს ო და მე ავაგდე მანქანად და მოვი აგერ არ დგას მას მონია ზევითა და კონცელიძე ესენი და რა ვქნა ახლა გადმოვედი და ამოვიღე სამმანეთიანი და ვაძნე უცხო ეს ძოლი ხოდა როგორც იქა მიხვდა რაღაცაზე დაიდა და ჯუნდება მოდია ხო მაგას ჭამ მე ო მანქანა გამიქვიდა სამტრედიასთან. ო და ისა, წინდა საშინელი დღე იყო და წამოვედი წითელი ავტობუსი როა ის. სულ რა აბაში სამტრედიდან არის ურ ნახვარი 20 წუთის რა ის. მამადაშვილი იჯდნენ. ჯდარანი და ამ ბიც 12 წლის ბიც გადაუყლაპია 21-იანი. ო და იღჩობა. ო და ექიმი რამებს და არა ბავში და წამოვარდა ერთი ქალი, კაი ლამაზი ქალი და გაუხსა ეს შარვალი ამბიც მოკიდა ხელი ბოდიშან ვარსკლავებში და მოუჭირა და არ მოაგდო კაცო ო და მივედი და ამ ქალბატონს გამოვიძა დიდი მადლობა მეთქი ქალბატონ ალბათ თქვენ სასრაფო დახმარებაში მუშაობთ მეთქი და არაო ფოთისა გადასახადოში